ძვირფასო მეგობრებო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია საქართველოში ყოფნა. ქვეყანაში, რომელიც ერთ-ერთი უძველესი და უძლიერესი ერია სამყაროში. ასევე ძალიან დიდი პატივია აქ, რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად ყოფნა, რადგან თქვენმა პარტიამ შექმნის პირველივე დღეებიდან. შემდეგ ოპოზიციაში და ახლა უკვე კოალიციაში შეძლო რომ საქართველო შემდგარიყო თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოდ. ასე რომ, მივესალმები საქართველოს. თქვენ ხართ დუღაბი ამ კოალიციის და ლიბერალებს დიდი პასუხისმგებლობა აკისრიათ. რადგან ჩვენ, ლიბერალები, ვიქნებით ეს დასავლეთ ევროპიდან თუ საქართველოდან, ყველანი ერთ მიზანს ვემსახურებით. ჩვენ ვიბრძვით თავისუფლებისთვის, სამოქალაქო თავისუფლებისთვის და ადამიანის უფლებებისთვის. ჩვენ ვიბრძვით თავისუფალი ეკონომიკისთვის, იმისთვის, რომ ნებისმიერს, ვისაც შეუძლია მუშაობა, ჰქონდეს სამუშაო. ჩვენ ვიბრძვით უსაფრთხოებისთვის. ამიტომ, ჩემთვის ცალსახაა, რომ თქვენ მიეკუთვნებით ევროკავშირსა და ნატოს, რადგან თქვენ ჩვენი ნაწილი ხართ. და თქვენ გყავთ ძალიან კარგი მინისტრები მთავრობაში, პარლამენტის ძალიან კარგი სპიკერი, პარტიის ახალგაზრდა, ენერგიული და მიზანსწრაფული თავმჯდომარე. ამდენად, ევროკავშირის ლიბერალების სახელით მინდა გითხრათ, ერთად ვიაროთ წინ მიზნისკენ. ვუსურვებ დღეგრძელობას რესპუბლიკურ პარტიას. ვუსურვებ დღეგრძელობას საქართველოს. დიდი მადლობა ყველას.